დაიჩი რა ვინაც არ ვიცი პირდაპირ ერთში რა კადრი გვაქვს ინტრიგანი და უზრდელი ბრძანდება არა უზრდელი არ ვარ რა გინდათ კლინიკაში ნოდა შემოდი აქ არის ქვევით რა გინდათ აქ მითხარით არა უნდა შევიდე ამ კაც რა უნდა ეს კაცი მეც კლინიკაში რა უნდა გიორგი პირველაში ნანუკა კაჯაიამ რო გაშიფრა ჩვენი პაციენტები შემოიყვანეს აქ და თქვენ აქ რა გინდათ რა გინდათ აქ გიორგი პაციენტო თქვენ დაარ აქ რა საკეთებს ანუ ეხლა გამოგიგზავნეს რომ ჟურნალისტები უნდა დაარბიოთ როგორც ოპოზიციაში ინტრიგანი უძველი ბრძანდება რატო ვარ ინტრიგანი და აქ ეხლა ცირკსაცყოფს რატო ხარ მისით უკანა კარიდა რატო გადის მისით არ უკანა კარიდა რატო გადის ცენტრალური კარია ეს მოქალაქე ცენტრალური კარი არა მოქალაქეებისთვის დაკეტილია ეს არის ერთი ცენტრალური კარი ძალიან დიდი ბოდიში ეს ყვილები და ინტრიგინობა არ გაგივო დაკეტილია ეს როგორც აქ შეხარ ვიღაცასთან ისე ვარ მე ვიღაცასთან კარგად ბრძანდება რატო მაკაში ხლა და გიორგი შეწერული რომ გადაიყოლეს მაგის მერე გამოჩნდეთ აქ მანამდე არ ყოფილ ხარ. კარგად უნდა გაგიხილო თვალები რა, ეხლა ხედი და არ არის შენი საქმე, ისაა პაციენტო ვარ. კარგად ზოგადად ასე ქორთიერთ მერიოთთან ეს მოქალაქე იყავით, რომელიც მიმალაში იმყოფებოდით. უზრდელი ინტრიგანი იბრძანდებით. ნახვამდე. შენთვის შენ არ ვარ. თქვენობით გასაუბრობ და კარგად ზანდებოდი. ძილობა უნდა გქონდეს. ძილობა არაფერი არ გადამის. გაცრული იყავი. ძილობა არ გაქვს და ნახვამდე. გაცრული იყავი. ნახვამდის არა და საჯარო მოხელი ხარ ჩემი დაქილავებული რა. უკანაკარი და რატო გადიხარ აქ? უკანაკარიდან არ გავდივარ უზდელი. უკანაკარიდან რატო გადიხარ? ზრდილობიანო პოლიციელო. ზრდილობიანო პოლიციელო, უკანაკარიდან რატო იპარები? მოდი აქ, მოდი გამელაპარაკე ზრდილობიანო პოლიციელო. ტიტუშკა. მაყურებელი ახლა ხედავდა პირდაპირ ეთერში, რომ აქ მას შემდეგ რაც გადმოიყვანეს, მაკა ჩიხლაძე და გიორგი შეწირული გამოჩნდა აი ეს გადაცმული პოლიციელი, ბატონი პირველაშვილი, რომელიც იყო ზუსტად იმ დღეს ოპოზიცია რომ დაარბიეს ქორთიერთ მერიოთთან. ის ცდილობდა რა თქმა უნდა შეურაცხყოფების მოყენება ჩვენთვის, მაგრამ ეს ჩვენი პროფესიული მოვალეობა კითხების დასმა არის. მოკლედ მოვლენები განვითარდა შემდეგნაირად. მას შემდეგ რაც მაკა ჩიხლაძე და გიორგი შეწირული გადმოიყვანეს აქ ინგოროყვას კლინიკაში, მე დავაფიქსირე რომ ემერჯენსიდან კლინიკის ტერიტორიაზე შევიდა ბატონი პირველაშვილი, რომელიც არის პოლიციის გადაცმული მაღალჩინოსანი ქორთიერთ მერიოტის წინ. მაყურებელს ძალიან კარგად ემახსოვრება ეს ვიდეო მასალა, როდესაც ოპოზიციას ჩასაფრებას უწყობდა და ჩვენი ჟურნალისტი ნანუკა ქაჯაია, როდესაც მასთან მივიდა და უთხრა, რომ ვინ იყო, მან თქვა, რომ მოქალაქე ვარ, ქუჩაში ვდგავარ შემთხვევით, მას შემდეგ რაც ჩვენი ამოვიცანით, იძულებული იყო მოგვიანებით რომ დაედასტურებინა მისი ვინაობა და ეღიარებინა, რომ აწყობდა ჩასაფრებას ქუდით, კაპიუშონით, სახეზე სამედიცინო პირბადით. ეხლა ეს ადამიანი იპარებოდა, იმიტომ რომ ემერჯენსი და შევიდა, რომელიც ახლა ღია კლინიკის უკანა კარიდან. ეს კლინიკის ეს ტერიტორია, რასაც ახლა თქვენ უყურებთ, შეხედეთ, ყველასთვის დაკეტილია, იმიტომ აქ არავინ არ არის, არასამუშაო დრო არის, ნახველებს აქ არავისთვის არ უშვებენ. შესაბამისად, ამ დრომდე გადაუდებელი პაციენტებისთვის მუშაობს ემერჯენსის განყოფილება. რომ მიხვდა, რომ ამოვიცანი ემერჯენსის განყოფილება ფილებიდა რომ შევიდა, გადაწყვიტა რომ უკანა კარიდან უნდა გამოპარულიყო და იპარებოდა აქედან და აქ დავაფიქსირეთ ეს ადამიანი. შინაგან საქმეთა მინისტრმა ვახტანგ გომელაურმა დანაშაულის ადგილას იქ სადაც ხდებოდა თავდასხმა მაკა ჩიხლაძესა და გიორგი შეწირულზე პოლიციელები არ გააგზავნა, საგამოძიებო მოქმედებები არ ჩაატარა, 112-ზე პირადად მედავრეკე და პატრული იქ ადგილზე არ მისულა, სამაგიეროდ გადაცმული პოლიციელი ამჯერად გამოაგზავნა ინგოროყვას საუნივერსიტეტო კლინიკაში, ის იმყოფება ემერჯენსის განყოფილებაში ლებაში, იქ სადაც არის მაკა ჩიხლაძე და გიორგი შეწირული. ახლა რატომ არის ეს საინტერესო? ჩვენ არ ვიცით ეს ადამიანი, რომელიც არის ამ არაფორმალური დაჯგუფების ასეთად იქცა სამწუხაროდ შინაგან საქმეთა სამინისტრო ერთ-ერთი ჩამსაფრებელი, რომელიც სხვადასხვა ადგილას ჩასაფრებებს აწყობს. ეს ადამიანი ახლა იქ რას აკეთებს? იმიტომ რომ იქ არიან შესულები კარლო კაცისაძის უწყების წარმომადგენლები სპეციალური საგამოძიებო სამსახურიდან და შესაბამისად შესაძლოა მათზე გავლენას ახდენს, მათ მითითებებსაც აძლევს, რა უნდა ჩამსაფრებელ პოლიციელს გადაცმულს, რომელიც იყო ოპოზიციის შეხვედრაზე და მოაწყო ის მთელი არეულობები და შეტაკებები, რომელიც ჩვენ ნახეთ ორი დღის წინ. ახლა ეს ადამიანი, ბატონი პირველაშვილი, გამოჩნდა აქ თბილისის საუნივერსიტეტო კლინიკაში. მაყურებელს შევახსენებ, ვინ არის პირველაშვილი. პირველად ჩვენ მასზე ჟურნალისტური გამოძიება მოამზადეთ რამდენიმე თვის წინ. ეს იყო ავტორი მარიამ გაფრინდაშვილი. როდესაც ეს ადამიანი მივიდა საგამოძიებო მოქმედებების ადგილზე აღმაშენებლის გამზირზე, სადაც ატარებდნენ ნარკოტიკებს
ნარკოტიკების წინააღმდეგ სპეცოპერაციას, ნარკორეალიზატორების წინააღმდეგ ტარდებოდა სპეცოპერაცია და მაშინ ეს ადამიანი მივიდა ამ სპეცოპერაციის ჩასაშლელად, იმიტომ რომ არსებობდა გონიურ ლეჩს მიღმა სტანდარტით ინფორმაცია, რომ ეს მფარველობდა ერთ-ერთ რეალიზატორს. ამ სკანდალის და ჩანაწერების გასაჯეროების შემდეგ ეს ადამიანი გავიდა საერთოდ შინაგან საქმეთა სამინისტროდან ჩვენი ინფორმაციით გაუშვეს და ახლა, როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტროს გომელაურს სჭირდება ჩამსაფრებელი პოლიციელები, რომლებიც თავისუფალ ადამიანებს ჩასაფრებას მოუწყობენ, პროვოკაციას მოუწყობენ, შეტაკებებს მოუწყობენ, როგორც ჩანს, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ახმა ასეთი გვიჩნდება მოვლენათა ქრონოლოგიით, დააბრუნეს სისტემაში უკან და ახლა იმყოფება იმ კლინიკის ტერიტორიაზე, სადაც მოთავსებული არიან გამომძებელ ჟურნალისტთა ოფისის ჟურნალისტი მაკა ჩიხლაძე და მისი ოპერატორი გიორგი შეწირული. სამწუხაროდ სტუდიასთან კავშირი გვაქვს ამთხოვეშენი ტელეფონი. მადლობა. აი ესეთი არის. ნოდარ, თუ გესმის, ჩემი ხმა ერთი კითხვა გამიჩნდა ინგო როყოს კლინიკის ხელმძღვანელობასთან და ეს კითხვა პასუხს ითხოვს, რატომ დადიან ეს ადამიანები ემერჯენსიდან, თუ კი შესასვლელი არის სულ სხვა მხრიდან? ინგო როყოს კლინიკამ უნდა გაქცეს ამაზე ალბათ პასუხი. ამ ადამიანების მიერ ხდება სამსახურებრივი უფლება მოვალეობის ბოროტად გამოყენება და აღიხსნით რატომ. როდესაც პოლიციელი მიდის რაღაც ტერიტორიაზე, მას გააჩნია შინაგან საქმეთა სამინისტროს მოწმობა და შეუძლია მაგალითად მოითხოვოს რაღაც გარკვეულ ობიექტზე შესვლა. მაგრამ ამ შემთხვევაში საგამოძიებო მოქმედებებს ჟურნალისტებზე თავდასხმასთან დაკავშირებით არ ატარებს შინაგან საქმეთა სამინისტრო. იმიტომ რომ კანონი გვეუბნება, რომ ამ შემთხვევაში ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელი შეშლის დანაშაული და ჟურნალისტებზე თავდასხმის დანაშაული უნდა გამოიძიოს სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა, რომლის გამომძიებლებიც ახლა ამ ტერიტორიაზე იმყოფებიან. ანუ მას სამსახურებრივი დაკავება არა, რა პაციენტის სანახავად არის სამსახურებრივი შეფერის ნახე. იყენებს ბოროტად, აი გამობრძანდება ბატონი. დიახ, როგორ ჩანს, იყენებს ბოროტად და შესაბამისად კლინიკის ტერიტორიაზე გადაადგილდება. იქ სადაც ახლა პირდაპირ ეთერში უყურებთ ამ ბატონს, პირველაშვილი ოპოზიციას ჩასაფრება რომ მოუწყო. ბატონო, ეს კარი დაკეტილია, ბატონო, ნახე. არ არის დაკეტილი. როგორ არის დაკეტილი? რატო გარბი ხარ ერთი წამი? უზრდელი შენ ხარ, ბიჭო. არა, გაუგებარია ღამის პირველის ნახევარზე რომელი პაციენტი სანახავად თანაც სულ სხვა შესასვლიდან. ველოდები მე პირადად განმარტებას ინგო როყოს კლინიკის კლინიკა. ამ დროს პაციენტებისთვის კლინიკა არის დაკეტილი. აი ხო ხედავთ, მოდი მანქანა გადავიღოთ. მაგაშია ზუსტად საქმე, რომ კლინიკა ამ დროს არის, მე ვიყავი იმ დღეს, როცა მარიამ გაფრინდაშვილი მიიყვანეს. კი ბატონო, ის სავარაუდო ჩინაგასაქმეთა მანქანით გადაადგილდება, კი ბატონო, და დატოვა უკანა კარიდან ტერიტორია, საიდანაც გაიპარა. იმიტომ რომ როდესაც ის ემერჯენსის მხრიდან შევიდა, რომელიც არის ზედამხარეს, აი ინგა განახებთ, აგი აქ კახაძე ვნახოთ, აი ეს არის ემერჯენსის განყოფილება, საიდანაც შეყავთ ამ დროს პაციენტები, იქ არაფერი არ ესაქმება, ანუ ეს ტერიტორია ჩაბნელებულია განათებაც გათიშ შულია გიორგი, ვანახოთ ეს ტერიტორია. ხედავთ აი ეს კლინიკის შესასვლელი, საიდანაც ახლა ის იპარებოდა და ჩვენც გადავიღეთ. ჩამოწია კამერა დაბლა, ფოიე ვანახოთ. ჩაბნელებული არის ეს, ხედავთ, აი ხა ჩვენ შევალთ და აქ ნახავთ, რომ ერთი ადამიანი არ არის, იმიტომ რომ ღამის პირველის ნახევარზე კლინიკა მნახველებისთვის არის დაკეტილი და ემერჯენსიში, სადაც მნახველებს არ უშვებენ, მათი ოჯახის ახლობლები, ვინც არიან ემერჯენსიში მოთავსებულები, იმყოფებიან ზედა ტერიტორიაზე. ახლა გადავინაცვლებთ ჩვენ ამ ტერიტორიაზე და გაჩვენებთ და იქ იმყოფება ძალიან ბევრი ადამიანი, იმიტომ რომ ღამით ბუნებრივია გადაუდებელი დახმარება ბევრ ადამიანს სჭირდება, ფრთხილად გადაუდებელი დახმარება ბევრ ადამიანს სჭირდება და მათი მნახველები შესაძ მისად არიან აი ამ ტერიტორიაზე შეკრებილები. აქ თუ ვინმე მნახველი მოდის არის გარეთ, იმიტომ რომ ემერჯენსიში რა თქმა უნდა არავის არ უშვებენ. ასეთი არის წესი კლინიკის. მაგრამ ამ ადამიანმა, რომელიც სავარაუდოდ ისევ დასაზვერად იყო გამოგზავნილი ამ ტერიტორიაზე, მე შეგახსენებთ, რომ ეს არის ის ადამიანი, რომელიც ოპოზიციის შეხვედრანომ იყო იქ, ახორციელებდა ჩასაფრებას და ჩვენ მაშინ ის გავშიფრეთ, რომელიც იყო გადაცმული თავზე ქუდი, სახეზე პირბადე, ზევიდან გადაფარებული კაპიუშონი, ამტკიცებდა რომ მოქალაქე ვარ და ვთქვევარ ქორთიარდ მერიოთთანო და საბოლოო ჯამში აღმოჩნდა რომ ის აწყობდა ოპოზიციისთვის ჩასაფრებას. აი ადამიანები ნახეთ სად არიან, აქ არის სპეციალური ოთახი კლინიკის, სადაც ემერჯენსში მყოფი გადაუდებელი დახმარების ცენტრში მოთავსებული პაციენტების ოჯახის წევრები იმყოფებიან აქ და ელოდებიან ექიმი რომ გამოვიდეს ინფორმაცია რომ მიაწოდოს და
კლინიკის ტერიტორიაზე ამ კარიდან შევიდა ეს ადამიანი და შემდეგ უკანა კარიდან როდესაც მიხვდა რომ მე მას ფოტო გადაუღე და გავშიფრე მიხვდა და უკანა კარიდან იპარებოდა რა დროსაც ეს ადამიანი ჩვენ დავაფიქსირეთ ადამიანი რომელიც ნარკო სკანდალის გამო იყო გაშვებული შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემიდან და ადამიანი რომელიც იყო გადაცმული პოლიციელი როგორც ტიტუშკები იქცემიან ხოლმე კაპიშონით სახეზე პირბადი და ქუდით და აწყობდა ჩასაფრებას ასე ვთქვათ ქურთიერთ მერიოთან სადაც ოპოზიციის შეხვედრა მიმდინარეობდა.